5 گرم ده تنینو ده شب مارگاریت باشه فایت چای مارگاریت ریستوی سکوین ده اما ده این مخصول ده ترک گوگراس و چای خیلوی მართალია ჰელოვინის სეზონი ახლა არ არის, შემოდგომაზე არის ხოლმე, მაგრამ ჩვენ ერთი გოგრა შემოგვრჩა და მოდი გავუკეთოთ მას ჰელოვინს. ბავშვო, ყელი აქვს თუ გედივით. მე ამას დავარქვი გედი ყვახი. გოგრა. მოდი დავიწყოთ მაშინ. და ვაჩვენოთ მერე ბავშვებს როგორი გამოგვიყვება. სანამ ანა ახატავს ჰელოვინს მანამ ჩვენ მიულოცავთ დაჩი მგალობლიშვილს დაბადების დღეს. დაჩი გილოცავთ დაბადების დღეს. დაჩი გილოცავთ დაბადების დღეს. მრავალს დაესწარი ჯანმრთელად და ბედნიერად შენს ოჯახთან ერთად. ძალიან გვიყვარხარ. აი ეს კოცნები და სიყვარულები შენ. ჩვენ ბავშვებო მოვიკითხავთ ყველა ჩვენს ერთგულ მაყურებლებს, რომლებიც ძალიან კარგ კომენტარებს გწერენ და ძალიან გვიყვარს ყველანი. ჩვენ სიყვარულით და სიხარულით მოვიკითხავთ მარიამ ლომსაძეს, რომელიც ენის ყოველ ჩვენს გადაღებულ ვიდეოებს. ჩვენ ასევე მოვიკითხავთ ელზა კოღუაშვილს ქუთაისიდან, რომელიც გორაზე ცხოვრობს. ანანო ახალაძეს, ელენე ხაბეიშვილს, ნინი თევდორაშვილს, ლიზი ხუციშვილს, თაკო ერისთავს და ანი ხოხიაშვილს, ელენე ტუკიაშვილს, ლანა წულუკიძეს, მარიამ ჩხაიძეს, ნინი კვარას, რომელიც ყოველთვის განსაკუთრებულად თბილ კომენტარებს გვიწერს, ნინო ბენდელიანს, ნინი ბარანა მიქაშავიძეს, მარიამ სუხიტაშვილს დიდი სიყვარულით, მარიამ და ანდრია ჩაჩუას. ჩვენ ასევე დიდი სიყვარულით მოვიკითხავთ ჩვენს მეგობარ არხებს, girlfriends, რომელსაც ჩვენთან ერთად უნდა ვიდეოს გადაღება. რა თქმა უნდა, ჩვენც გვინდა თქვენთან ერთად გადაღება ვიდეოსი. დაუკავშირდეთ ერთმანეთს და გადავიღოთ. ბავშვებსაც შევთავაზოთ ჩვენი ერთობლივი ვიდეო. ჩვენ ასევე მოვიკითხავთ Hello it's Lizzy's, Nika TV's, Ani Rezi TV's, Tselki Bichi's arhs, Time Machine, რომელიც ძალიან გვიყვარს, Gvantsa TV's, Lilies Channels, Nini და Megi ყაველაშვილებს. ძალიან გვიყვარხართ ბავშვებო, ვინც ვერ მოიხსენიეთ, ყველას დიდ მოკითხვებს გითვლით. დიდი სიყვარულით ძალიან ძალიან გვიყვარხართ და გვეიმედებით. აბა გავაგრძელოთ ახლა ჩვენი საქმიანობა. აი თვალები დაუხატე. კარგი, მოდი აბა ცხვირი დაუხატოთ ახლა. ხო. ბავშვებო, ერთ ამ შემოვატანეთ, იმიტომ რომ მე ესე ვიყავ. მოდი აბა. მოდი აბა შემოატრიალე აჩვენე ბავშვებს. აი, ესეთი წვირი გამოდი. მოდი ბარემ პირიც გავუკეთოთ, აბა. თუ ნაყენია? ზე ნაყენი არა, წვირია. პირი? აჰა, პირი წუწუ. ი რობოტია. მოდი ესე რომ ამოვაბრუნოთ ერთი წამი. აი ესე. ერთი კბილი. დაიჭერ მეც ერთი ხელით. და შუ, ა, ნა. ცოტა ცოტა.
კიდე გაუკეთე, კიდე კბილები. რაც არ აღარ მეშინია გოგრა. ეს ის სასაცილო კამომილა. კეთილია, ხო? კეთილია. მოდი, აბა შემოალბრუნე და ჩვენე ბავშვებს. ბავშვებო, სხვაში როგორ ფიქრობთ? აქ სხვაში გოგეთოთ პატარა წერტილები? გოგეთოთ. მაგარია. აი პირიც ეს იყო ენა. აჰა. და კბილებიც აგერ გაუკეთე. აჰა. სამი კბილი აქვს. გაუფერადია. იმიტომ რომ დაიყო საში. თუნდა შეგეშინდეს. და მეც და ყოველს. აუ კომიშინია. მოდი აბა ის თვალებიც რო გავაფერადო. ესენი? მიშინია უკვიცო. ლენად? ბატარ საკუთხედები დაუტოვოთ. კი. მე მეშინია ყველაზე ძალიან. თქვენ თუ არ შეგეშინდეს, მაშინ თქვენ ხალ გამორჩებულები. მე ვარ. წაკებული. კვარი. გოგრა. მე ანა დავწერე, იმიტომ რომ ჩემი გაკეთებულია. ახლა დავწერ ნინოს. აბა დაწერე. თუ გინდა ელენეს და აკოსაც დავწერ. კი, თუ კი შეგიძლია. ყველა მე ყველაფერში მეცია. კარგი. მოდი აბა თან ბავშვებსაც მინდა რომ აჩვენო როგორ წერ. ნ. კარგი. ი. ოჩა. მე რე ისე ნ ხო? ოჩა. ისე ი. ო. თუ მინდა ნინი იყოს, კი ბატონო. აი ჩვენი ბავშვებს როგორ წერაკოს? ა. მერე. აკო, სტორია. ელენე ჩიმი. აბა ელე. ელენე ბავშვებს სადა უწერ? აკ, თუ აკ. აი მათი დაწერე ელე. იმიტომ რომ ანა და ანა და ნინი ჩვენ ხო ვართ ერთად და აკო და ელენე არიან ერთ სახლში და ჩვენ ვართ ერთად. აი დავწეროთ ელენე. და მიკოიდეს. დაგიჭერ. მე ლულ. აკი თუ იქ თვითონ კიდე გავაგრძელე. გავაგრძელე კიდე. ოპა. კი. ხლა
ისევ ე. სწორია. მოკითხარდი ვიცი ელენეს დაწერა. მერე ნ. სწორია. რომელ მახსოვს რასაც იკითხე. და ისევ ე. სწორია. ეხა გულები გაუკეთე, აბა. აბა აქ დიდი გული დახადე, ხე დაიტე. უდიდესი? უდიდესი. ორა და кайკო. кай ჯერ გასწორებული არა? ფრენცია. რაუშო. ბავშვო, თქონდა და გვიფასოთ? შეგვიფასოთ. ხო, უნდა შე ყველა ვინც ჩვენ ვიდეოს უყურებს, უყურეთ. და ეს გოგრა შეხედეთ, მაგრამ ჯერ არა. როგორ? არ გამოვიდა კარგად, თუ კარგად გამოვიდა. და ლაიქებს დაგვიწერეთ. ბევრი ლაიქები. მე ახლა დავხატავ ბალახს და ყვავილს. ყვავილებს უკაცრავ. თუ დაედევა? კიდეთ. მოდი მანდე ხამზე ჩაუხატე გულში. სადაც? ხო, აი ლამაზი მზე დახატე მან გაღიმებული. და დავასრულოთ. თავისი სხივები. მოკრიბა და ერთი ყვავილი დარჩა. ზისხევებში ეს გამოვადა ხშეთ. რომ ზიანდებს. შვიდობოთ, კარგად ბავშვებო. თქვენი ყავით აღზე, აკო და პრინცესების და ლაიკი პატისვეჯის ნანაშკარალ პაკა პაკა